მერე რა რომ შუაღამეა. სახელმწიფო ინტერესებს და მისთვის მყისიერ რეაქციებს არ აქვს დრო. დღეს ვფიქრობდი, რა ხდებოდა მაგალითად 1 საუკუნის წინ ამ დღეს, ან უფრო ადრე. და გამახსენდა, რომ დღევანდელ დღეს სოჭში ქართული დროშა ფრიალებდა. დიდებული მომენტი იყო. როგორ დაიწყო ეს ყველაფერი? აპრილში 1918 წელს ჯერ კიდევ მანამდე, სანამ ჩვენ იმ დიდებულ დღეს დამოუკიდებლობას გამოვაცხადებდით, აფხაზეთის მხრიდან ფსოუ გადმოვახეს საბჭოთა დივერსიულმა შენაერთებმა. ძირითადად ამხანაგ ლაკობას და ამხანაგ ეშბას მეთაურობით. ამაზე მყისიერი რეაქცია ჰქონდა ქართულ ჯარს. თუმცა არ ვიყავით ჯერ დამოუკიდებლები, ქართულ ჯარს გენერალი ჯუღელის მეთაურობით ჩვენ შევედით აფხაზეთში. ბრძოლით გამოთავისუფლეთ საბჭოების მიერ ოკუპირებული ქალაქი სოხუმი და განდევნეთ ისინი. თითქოს ყველაფერი დაალაგდა, მაგრამ არა დიდი ხნით. ჩვენ გამოვაცხადეთ დამოუკიდებლობა და ივნისში მალევე აირია ისევ აფხაზეთის მიმართულებით სიტუაცია. და აქ საქმეში ჩაერთო გენერალი მაზნიაშვილი, რომელსაც გულზე ეწერა საქართველო. გენერალი მაზნიაშვილი დაინიშნა აფხაზეთის გენერალ-გუბერნატორად. მისი ამოცანა იყო აფხაზეთის განთავისუფლება საბჭოთა შენაერთებისგან და დიდი ხნით უზრუნველყოფა იმ მიმართულებიდან მშვიდობის. ჩავიდა და დაიწყო ბრძოლები და დღევანდელ დღეს უკვე ჩვენს ჯარს გადალახული ჰქონდა ფსოუ, გადასული იყო რუსეთის საზღვარზე. აღებული ჰქონდა ქალაქი სოჭი. იქ ქართული იურისდიქცია დამყარდა. იქ ქართული დროშა ფრიალებდა და გაგრძელდა სვა ტუაფსემდე. ჩვენ ავიღეთ ტუაფსე. იქ ქართული იურისდიქცია დავამყარეთ. და რისთვის? ჩვენ ხომ ოკუპანტები არ ვართ. ჩვენ ვინ და ჩვენ მაინც ვიცით რა არის თავისუფლების პასი. და გიორგი მაზნიაშვილმა იცოდა რას ნიშნავს ბრძოლით მოპოვებული თავისუფლება. მან საქართველოს რუსეთის ტერიტორიაზე შეუქმნა ბუფერული ზონა. ამით მან ყველაზე უკეთ გაამაგრა აფხაზეთის მიმართულება. საქართველოს კი შეუქმნა იმის ფუფუნება, რომ რუსებს ჯერ უნდა დაეპყროთ ხელახლა ტუაფსე, სოჭი, ადლერი და შემდეგ მოდგომოდნენ უკვე ფსოუს. აი ეს არის სახელმწიფო ინტერესები და მისთვის მყისიერი რეაქციები სინამდვილეში.